ყოველი მე-11 ქალი ფიზიკური ან სქესობრივი ძალადობის მსხვერპლია. სოფლიოში ყველა ქალი ცხოვრებაში ერთხელ მაინც ხდება ძალადობის მსხვერპლი. მსგავს შემთხვევათა დიდი ნაწილი ფატალურად მთავრდება. ყველაზე საზარელი ფაქტი კი ისაა, რომ ძალადობის მსხვერპლი ქალების უმეტესობა ან ვერ აღიარებს იმას, რომ სერიოზული პრობლემის წინაშე დგას. ჩვენ ვართ ქალთა ფონდი საქართველოში, 2005 წლიდან ვმუშაობთ ქალთა უფლებებზე და გრანტებს გავცემთ ქალთა ორგანიზაციებისთვის, ვისაც ამ საკითხებზე მუშაობენ და ვთვლით, რომ ჩვენი ვალია, რომ ამ საერთაშორისო დღეს შევუერთდეთ 16-დღიანი კამპანიას. დღეს იწყება, მთავრდება 10 დეკემბერს ადამიანთა უფლებათა დაცვის დღით და ძალიან სიმბოლურია, რომ ამაზე გავაკეთოთ აქცენტი, რომ ყველა ქალმა იცოდეს, რომ არ არის საჭირო ამის მოთმენა და საჭირო ამას პირიქით წინ აღუდგეთ და ხმა მოვიღო ჩვენი უფლებების დასაცავად. მსგავს შემთხვევებში დასახმარებლად გაწვდილ ხელსაც ხშირად არიღებენ. რა უნდა გააკეთო ამ დროს? იცეკვე რომ შეიცვალო. ეს დევიზი საქართველოში ქალთა ფონდმა საქველმოქმედო აქციის სლოგანად აქცია, რომელიც ქალთა მიმართ ძალადობის საწინააღმდეგო დღეს 25 ნოემბერს ჩატარდა. რამდენადაც გასაკვირი უნდა იყოს, ძალადობის წინააღმდეგ კუნგ-ფუ ჯანგმა მოგვიწოდა Dance to Change. ქალებს არ აქვს თვითონ მაგის გაცნობიერებული, რომ რა არის ძალადობა და რა არ არის ძალადობა და ბევრ რაღაცას რაც გონიათ, რომ ბუნებრივია, სინამდვილეში რომ ძალადობა ვერ ხვდებიან. კულტურა და საზოგადოება არის ისეთი, რომ შეიძლება ფიზიკურად არავინ არ გირტყამდეს, მაგრამ წნეხის ქვეშ იყო ყოველთვის. ჩვენს მუსიკას, პოპ მუსიკას ვეძახით, მაგრამ ეს არის პოპ მუსიკა, რომელიც არის განკუთვნილი ყველა დამარცხებული და დაჩაგრული რასისთვის, ადამიანისთვის. ქალების მიმართ ძალადობა მხოლოდ საქართველოს პრობლემა არასდროს ყოფილა, თუმცა ჩვენი და აზიის ახლობლური ურთიერთობის გამო ძალადობის მსხვერპლი ქართველი ქალები ძალიან ხშირად ხდებიან. ამ უკანასკნელს კი ძალადობით ვე ვერასდროს აღმოფხრი. მე მგონია, რომ ეგ არის ქართული ტრადიციების და მენტალიტეტის ბრალი, იმიტომ რომ ძირითადად ქალი უნდათ კუხნაში და ამ ხშირი აქვს პრობლემა, რომ ათხოვებენ თავის მიუხედავთ იმისა, აქვს თუ არა თვითონ გოგოს ამ სურვილი. რომელიღაცა არასე უყურებდი, რომ ავიტანო ყველაფერსა, ოღონდ სახლში არ დაუბრუნდებოდა. რას ნიშნავს? მინდა იმ გოგოების პრობლემსაც მიმართო. რას ნიშნავს? თქვენი შვილი არის მშობლებო ის. თინეიჯერებში ძალადობა გოგოებზე ნაკლებად არის, მაგრამ გოგოებს მე მგონი თვითონ არიან ძალიან შეჩვეულები ამ ფაქტს. საქართველოში ქალთა შედარებით დაბალი რაოდენობა თუ აღიარებს იმას, რომ მოდესმე ძალადობის მსხვერპლი გამხდარა. თუმცა მსგავსი ფაქტების შესახებ უკვე მაშინ ვიგებთ, როდესაც მძიმე შედეგის წინაშე ვდგევართ. თუ ქალისთვის ხელი არასდროს გაგირტყამთ, ეს ჯერ კიდევ არ ნიშნავს იმას, რომ მოძალადის სტატუსი თქვენც არ გერგებათ. ძალადობა მხოლოდ ფიზიკური არაა, გამოსწორება კი ყოველთვის შეიძლება. მთავარი საკუთარი შეცდომების აღიარებაა.